ჩვენი შემდეგი სტუმარია მომღერალი დათუნა ცირბილაძე. მოდი მომგენაცვალო. დათუნა საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. მადლობა შენ გენაცვალე. მივესალმები მსმენელს და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ერთი წელი არ ყოფილხარ ჩემთან. ავიდა უკვე ამდენი. ავიდა, მალე გადის დრო. მაგრამ ჩვენ რო ხშირად ვნახულობთ გია ერთმანეთს, მერე ეს დეფიციტი შეგრძნება აღარ არის. შენ, ჩემო ძვირფასო ადამიანო, ზეგ გაქვს, მართლა ეგ გადაჭარბების გარეშე არის შეიძლება წავიდე. არა მარტო მნიშვნელოვანი, საეტაპო მნიშვნელობის ამბავი, იმიტომ რომ პირველად ატარებ სოლო კონცერტს თანაც რუსთაველის სახელმწიფო აკადემიურ თეატრში და მოდი ამის შესახებ მითხარი, რა ელოდება დარბაზში მობრძანებულ მაყურებელს? მოლოდინი არის რაღაც საოცარი უკვე. ძალიან დიდი მზადება გავიარეთ ყველამ ერთად. ესენი არიან ორგანიზატორებიდან დაწყებული, ნეკა და მთელი მისი გუნდი სეფის კვერაძე, ქეთი გაბისიანი მუსიკალური ხელმძღვანელია და ბენდის ბიჭები პაატა ანდრიაძე და არაჩვეულებრივი შემადგენლობა. აი გია როგორ გითხრა, იმ სიმღერები, რომლებიც ჩემ რეპერტუარშიც იყო და ის სიმღერები, რომლებიც ყველასთვის საყვარელია და მე ვასრულებ, ან შეიძლება არც შემისრულებია, მე ყველა სურპრიზს არ მოვყვები ეხა, იქნება ამ სიმღერების ახალი ვერსიები. იქ შესრულდება 20 სიმღერა. ძალიან დიდი მადლობა მინდა კულტურის სამინისტროს გადაუხადო შემოქმედებით საქართველოს და ასევე თბილისის მერიას, იმიტომ რომ ძალიან დიდ ხარჯებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული, შენ ძალიან კარგად იცი ეს ყველაფერი. თანადგომის გარეშე რთულია ძალიან. და დამიდგნენ ძალიან გვერდზე და ძალიან დიდი მადლობა მინდა ამისათვის გადავიხადო. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩემს კოლეგებს, რომლებიც ზეგ ჩემს გვერდზე იქნებიან წარმოდგენილები და ეს ჩემთვის პირველ რიგში დიდი პატივია და მერე ძალიან დიდი გამხნევებაა, რომ შენი მეგობარი, შენი კოლეგა, შენთვის საპატივცემულო ადამიანი გვერდზე გიდგას და გვერდს გიმშვენებს. რა თქმა უნდა, ყველას ვერ დაუძახებდი, მეც რეპერტუარში ვარ შეზღუდული და თან რა თქმა უნდა ნომრების რაოდენობა სწორე კიდევ ბევრს მოვიწვევდი სიამოვნებით, მაგრამ იმედია კიდე იქნება რაღაცა ესეთი კონცერტები ჩემი, ანუ ესეთი მასშტაბის და აუცილებლად შევეცდები, რომ ყველას მოვეფერო. შემიძლია ჩამოთვალო, ვინ მიიღებს მონაწილეობას. ჩამოთვალოთ კი ბატონო. მაია ჯაბუა, ქალბატონი მაია ჯაბუა, ნატალიკო ქუთათელაძე, მარიამ როინიშვილი, ანსამბლი შვიდკაცა, ჰერიო, თეატრალური კვარტეტი, გიგა აბესაძე, კახა გრიგალაშვილი და ჩემი და და ჩემი ძმა გივიკო და შესანიშნავი შემადგენლობა. დარწმუნებული ვარ, გამორჩეული საღამო ელოდება ჩვენს მაყურებელს, თქვენაც მესიქ ვიქნები შემოძმავო და მხარს დაგიჭერ ყველანაირად. დღეს მითხარი, რა სიმღერით ხარ მობრძანებული ჩვენ შოუში? დღეს ვარ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სიმღერით, რომელიც სულ ეხლახანს გავაკეთე და ქალბატონი ნუნუ დუღაშვილის საღამოზეც შევასრულე ქალაქ ბათუმში, თბილისო სიყვარულო. უმღეროთ ჩვენ ქალაქს. როგორ გითხრა მიყვარ ხარ არ მეყოფა სიტყვები ამას ჩემი სიყვარულით მიხოდები დარდო ჩემო და ჩემო თბილისო თბილისო სიყვარულო თბილისო სიხარულო სიკვდილამდე შენთანა ვარ სიკვდილამდე შენთანა ვარ დარდო ჩემო და ჩემო თბილისო. ზე შენა და ვიწამე ოღონდ ჩემად მიწამე ავადა ვარ შენი წამლით მიწამლე დარდო ჩემო და ჩემო თბილისო თბილისო სიყვარულო თბილისო სიხარულო სიკვდილამდე შენთანა ვარ სიკვდილამდე შენთანა ვარ დარდო ჩემო და ჩემო თბილისო. ჩემო თბილისო, თბილისო სიყვარულო, თბილისო სიხარულო, სიკვდილამდე შენთანა ვარ, სიკვდილამდე შენთანა ვარ. დარდო ჩემო და ჩემო თბილისო, დარდო.